მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენთვის იშლება ტარო საჯაროდ ასე თემაზე. რას ფიქრობთ აი ეხლა? რა გაქვთ გადაწყვეტილი? რას ფიქრობთ თქვენ? რას ფიქრობენ თქვენს გვერდით მყოფები? და რას ფიქრობს ის პიროვნება? ჩაფიქრებული პიროვნება, ვისაც ფიქრობთ? ნახოთ აბა. ვიდეო არის საჯარო და ვინც ნახავს აი ამ სათაურს, მისთვის არის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. რას ფიქრობთ თქვენ ახლა, თქვენი განწყობა? თქვენი განწყობა. თქვენი განწყობა ასეთია. რაც უნდა მიგეღწიათ აქამდე, იგვიანებს. ჩანაფიქრის ასრულება იგვიანებს ვადებში. თქვენი ფიქრები ამასთან დაკავშირებით. ძალიან ბევრს ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით. შეიძლება ეს იყოს პირადი ურთიერთობა, შეიძლება იყოს ეს კარიერა, ჩვენ ვსაუბრობთ ზოგადად. თქვენი ფიქრები დღეს. დღეს ეხლა რასაც განიცდით. რასაც განიცდით. იქნება წარმატება, მაგრამ ერთვეში არა. არც ორ თვეში, რაღაცა პერიოდმა უნდა გაიაროს. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7 პერიოდი. ეს არის ან 7 კვირა, ან 7 რიცხვი, ან 7 თვე. ნუ 7 თვე ძალიან შორია. თქვენ ცხოვრებაში არის პიროვნება, რომელიც გარკვეულწილად მართავს თქვენ ცხოვრებას. манипулируებას ახდენს თქვენსას. როგორც ხედავთ, თქვენ ქალბატონი ბრძანდებით და თქვენ ცხოვრებაში ამოვიდა მამაკაცი, რომელიც მაგიურად ახდენს ზეგავლენას თქვენზე. თქვენ გიყვართ ეს პიროვნება? ვნახოთ აბა თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. ეს არის დიდი ხნის ნაცნობობა, ეს არის დიდი ხნის სიყვარული. და მინდა გითხრათ, რომ თქვენ უფრო დიდი გრძნობები გაქვთ მის მიმართ, ვიდრე მას. მას აქვს რაღაცა კიდევ სხვა მისწრაფებებიც. აი ნახეთ. აქ ჩანხართ რაღაცა სიტუაციასთან. თითქოს გაუბედავად გეხართ, რაღაცა ნაბიჯები უნდა გადადგათ, მაგრამ ვერ ბედავთ. ვერ ბედავთ. ეს შეიძლება იყოს ურთიერთობა, ეს შეიძლება იყოს კარიერა. რაღაცა საქმეა, რაღაცა სიტუაცია, სადაც ნაბიჯის შედგმას ვერ ბედავთ. სულ ტყუილად, ეს არის თქვენი საქმე. ვინ არის ეს? აბა ნახოთ, ვინ არის ეს? ღვთისმადლი იგვიანებს თქვენზე, თქვენთან მიმართებაში. ღვთისმადლი ფინანსებთან დაკავშირებით, რაღაცას ელოდებით და იგვიანებს ფინანსები. აბა ნახოთ პერსპექტივა ფინანსების აღების. ფინანსების აღებასთან დაკავშირებით ემოციური გარღვევა და ნერვიულობა ჩანს. და საბოლოოდ ფინანსების აღება. კარგით დავანებოთ ფინანსებს თავი, თქვენ თვითონაც დაინახავთ, როგორ განვითარდება მოვლენები. თქვენი წარმატებულობა. როგორ ხედავთ თქვენს წარმატებულობას? მაგალითად, პირად საკითხებში აბა ნახოთ, რამდენად წარმატებული ხართ, რამდენად პოპულარული სახე ხართ, რამდენად მოწონებადი ხართ. აბა ნახოთ თქვენი პოპულარობა მოწინააღმდეგე სქესთა შორის. თქვენი პოპულარობა. რა პოპულარობაზეა საუბარი? თქვენ გიყვართ ერთი ადამიანი, სხვა არავინ არ გაინტერესებთ. ლამის ტვინი აგეხადოთ იმ ერთი ადამიანის სიყვარულში. იმდენად ფიქრობთ, იმდენად ბევრს ფიქრობთ მასზე. რა არის ეს, რასთან დაკავშირებით არის ესეთი ნერვიულობა? რა ხდება? პიროვნება, რომელიც გადის თქვენი ცხოვრებიდან, რომელიც აი ჩანს, რომ მიდის. მიდის, სამყაროს უყვარვართ ჩვენ, ეს შეიგნეთ.
თუ წასასვლელია, წავიდეს და გაუშვით. ესე იგი, ესეა საჭირო. პიროვნება, რომელიც იყო თქვენ ცხოვრებაში, როგორც საყვარელი მამაკაცი, საყვარელი სტატუსით. მას სხვა გრძნობა უბრალოდ არ შეუძლია, უნდა იყოს საყვარელი. Და ვნახოთ, რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ თქვენ, რა მოგიტანათ. აი, რა მოგიტანათ, დესტრუქციული ძალა, მოგშალათ, დაგშალათ, გაგანერვიულათ, გული გატკინათ და წავიდა. აი, ეს არის, ეს მოგიტანათ, ჩემო კარგო. Მაგრამ ეს არის ერთგვარი მწარე გაკვეთილი, რომელიც თქვენ უნდა გაგევლოთ. მოდით ეს თავი დავანებოთ, ეხლა ამ პირად საკითხებს, ეხლა ვნახოთ. თქვენი წარმატება კარიერა ფინანსების ბიზნესში და რა ქვია იმაში, ბიზნესი, კარიერა და ფინანსები. ბიზნესი, კარიერა და ფინანსები, ნახეთ. როგორ გიმართლებთ, რაღაც ახალი საქმის დაწყება. რამდენადაც პირად საკითხებში არის ესეთი ნერვიულობა, იმდენად დიდი წარმატება არის კარიერა ბიზნეს ფინანსებში. პირდაპირ ამოვიდა თუზის მონეტები. გზა წარმატებისკენ, ვისაც უნდა კარიერის აწყობა და ასე შემდეგ განვითარება, საქმის აწყობა და კარიერის განვითარება. ნერვიულობა ორი ტუზი ამოდის. ძალიან დიდი გამარჯვება გაქვთ. კარიერასთან მიმართებაში ძალიან დიდი გამარჯვება გაქვთ. ორი ტუზი ამოვიდა, ფინანსური გამარჯვება. თითქოს, რა ვიცი, ლატარიაში მოგება არის თუ რა არის, აი რაღაცა დიდ თანხას იჭერთ ხელში. რაც შეეხება პირად ურთიერთობას, პირად ურთიერთობაში გულმოკლული ხართ და დანაღვლიანებული. რას იზავთ ცხოვრებაში ესე ადამიანს, ერთში თუ უმართლებს, მეორეში არ უმართლებს, მეორეში უმართლებს, პირველში არ უმართლებს. იშვიათად, რომ ორივეში გაუმართლოს, მაგრამ ისიც არასტაბილური იქნება. ჩანს კიდევ პიროვნება თქვენ ცხოვრებაში მამაკაცის სახით, ნახეთ, მამაკაცის სახით, რომელიც ნაბიჯს არ დგას, ჯერ გაგვირდებათ და მონეტა უჭირავს ხელში. ეს არის პიროვნება, რომელსაც უყვარს ფული, რომელსაც უყვარს მატერიალური კეთილდღეობა. ვნახოთ ახლა, რა გელოდებათ უახლოვეს მომავალში. არ გვინდა მეტი წამით, ვინაიდან უკვე გადავედით განსხვავებულ თემაზე. უნდა დავსვათ ხელახლა. რა გელოდებათ უახლოვეს მომავლიდან? ნახოთ აბა, რა გელოდებათ უახლოვესი მომავლიდან? ამოვიღებ ხუთ არგანს. ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. ერთი, რა გელოდებათ? მამაკაცები ხელს გიშლიან, მოკლედ, ჩემო კარგო. კარგ ცხოვრებაში, წარმატებულ ცხოვრებაში, მშვიდობიან ცხოვრებაში ხელს გიშლიან მამაკაცები. კომფორტს გირღვევენ, აი აშკარად. თქვენს კომფორტს არღვევენ. და ვნახოთ აბა, თქვენ ამ პიროვნებების მიმართებაში. თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული, რაღაც თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით, ნახეთ. თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით გამოდიხართ გამარჯვებული. სულ არ გაინტერესებთ, ვინ რას ფიქრობს, ვის საგრძნობა აქვს თქვენს მიმართ. თქვენ აწვევით თქვენ საქმეს და გაგაქვთ ლელო, ასე ვთქვათ. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ამ გამარჯვებაში. ამ გამარჯვებაში თქვენ ხედავთ ბედნიერს. და არ არის გამორიცხული, რომ თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდეს აი ესეთი პიროვნება, ესეთი მამაკაცი, ძალიან ისეთი გულუხვია,
სიყვარულის და რომანტიული გრძნობების გადმოფქვევაში, რომ აი არ ვიცი. შეიძლება შეგიყვარდეთ კიდევაც. ნახოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. ნახოთ ამ პიროვნების მიმართ. თქვენ მაინცდა მაინც სწრაფად არ უხსნით გულს. აგვირდებით, ზურგშექცევით ხართ. იმიტომ რომ თქვენ საკმარისი გამოცდილება გაქვთ სიყვარულში და ადვილად აღარ გიყვარდებათ საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენელი. თავს უფლებას არ აძლევთ. ვნახოთ ბოლო-ბოლო, აი ნახეთ თქვენი გაურკვევლობაში, თქვენი გაურკვეველი მდგომარეობა ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით თქვენი გაურკვეველი მდგომარეობა. ვერ გადაგიწყვეტიათ, ნაბიჯი გადადგათ თუ არა ამ პიროვნებისკენ. თქვენ უფრო აგვირდებით ამ პიროვნებას, რომელიც თქვენ ცხოვრებაში შემოდის. და მინდა გითხრათ, რომ თან მოყვება ამ პიროვნებას რაღაც დესტრუქციული ენერგიები. რატომ რაშია საქმე? ეს დესტრუქციული ენერგიები, აბა რასთანაა დაკავშირებული? თქვენი გრძნობები მაინტერესებს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. თქვენი გრძნობები. შეიძლება ეს იყო უკვე, ან შეიძლება ეხლა ხდება. შეიძლება ვინც ეხლა მისმენს, მისთვის ძალიან ნაცნობი ისტორია იყოს ეს. არის პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, შემოდის პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც იცით რა არის, ძალიან დროულად აღმოაჩენთ ამ პიროვნებაში რაღაცას, სანამ შეიყვარებთ. თითქოს ემუქრება აი ეს ურთიერთობა თქვენს ფინანსურ კარიერას, რაღაც აი ისეთი სიტუაციაა. თითქოს ეს ურთიერთობა ემუქრება თქვენს ფინანსურ კარიერას, ასაც არა და არ დაუშვებთ, იმიტომ რომ თქვენი ფინანსური კარიერა და თქვენი საქმიანობა თქვენი შრომით და ოფლით არის მიღწეული. ხო გეუბნებით, არა მამაკაცების აი შემოსება გაქვთ, შემოსება აქეთ მხრიდან, იქით მხრიდან, მარცხნიდან, მარჯვნიდან. არავის არ აქცევთ ყურადღებას, არავინ არ გაინტერესებთ. არავინ არ გაინტერესებთ და მოდის თქვენკენ წარმატება. დაიმახსოვრეთ, თქვენკენ მოდის წარმატება, რომელსაც იმსახურებთ თქვენ დამსახურებულად. ეს არის სამყაროდან ბონუსი, საჩუქარი, თუ გინდათ, რაც გინდათ ის დაარქვით. ფინანსური წარმატება, სტაბილური წარმატება, ხანგრძლივი წარმატება, გამარჯვება, ფინანსური გამარჯვება. რას გრძნობენ თქვენი ახლობლები, თქვენს ირგვლივ მყოფები, თქვენს მიმართ? რას გრძნობენ? მამაკაცი რაღაც უკმაყოფილოა თქვენით. ისეთი უკმაყოფილო, რომ რა ვიცი. თითქოს რაღაცა გმართებდეთ მისი. რაღაცა საქმე გიჩანთ. ხო, თქვენ ახლობლებზე ვსაუბრობ. პიროვნება, რომელიც არის ცოტა მძიმე ხასიათების, მასთან გჭირდებათ ძალიან ისეთი ხასიათის მიყენება. აი კოჭების გორება რო უნდა ადამიანს, აი ისეთი მძიმე ხასიათების. სულ რაღაცა პრეტენზიულია ეს ადამიანი თქვენს მიმართ. ადამიანი, რომელიც თქვენგან ელოდება რაღაცას და არის ოცნებებში. ეს ოცნებები როგორც ხუხულა ისე დაენგრევა, იმიტომ რაღაცას ფიქრობს, რომ აი თქვენ ასე გაუკეთებთ, რაღაც იმედები აქვს. და ნახოთ, აბა რამდენად იმსახურებს ეს პიროვნება თქვენგან აი ამ მოქცევას, ასეთ მოქცევას. შეიძლება ითქვას, რომ აი ჩიხში და საფიქრალში გაგდებ თქვენ ეს ადამიანი, რომ როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. ადამიანი, რომელიც საბოლოოდ თავს განებებთ, დაგეხსნებათ, ასე ვთქვათ, და მიხედავს თავის თავს თვითონ. ეს არის რაღაც აი გვერდში რო გიტრიალებთ, რაღაც აი ისეთი ადამიანი, უფრო მამაკაცი.
უფრო მამაკაცი და გადის თქვენი ცხოვრებიდან რაღაცა მცირე კონფლიქტის მერე. ხო, ეს რა შეეხება ახლობლებს. ეხლა ვნახოთ ჩვენ ჩანაფიქრი თქვენი. თქვენი ჩანაფიქრი, რომელსაც თქვენ გეგმავთ ახლო მომავალში. თქვენი ჩანაფიქრი, რომელსაც თქვენ გეგმავთ ახლო მომავალში, ვნახოთ აბა. როგორ ხედავს თქვენს ჩანაფიქრს? თქვენს ჩანაფიქრს. ეხლა რასაც ფიქრობთ? აი თქვენი ჩანაფიქრი რა არის? თქვენი ჩანაფიქრი არის ფინანსური კეთილდღეობა. შეიძლება უძრავი ქონების ყიდვაც, შეიძლება რაღაცა მეუკვიდროობით რაღაცის მიღება, უძრავი ქონების მიღება. ვნახოთ შემდეგ რა გაგრძელება იქნება. დაოჯახება. თქვენი ჩანაფიქრი დაოჯახებასთან დაკავშირებით. აი ნახეთ. რამდენად რეალურია აბა ეს? რამდენად რეალურია თქვენთან მიმართებაში დაოჯახება ცალკე და ფინანსები ცალკე? ნახოთ. ფინანსებთან დაკავშირებით და დაოჯახებასთან დაკავშირებით. რამდენად რეალურია ეს თქვენთან მიმართებაში? ფინანსებთან დაკავშირებით აქ ჩანს მამაკაცი პიროვნება, რომელიც ამ ეტაპზე ხელს გიშლით წარმატებაში და წინსვლაში და თითქოს რაღაცა პროცედურებში, ფინანსურ პროცედურებში გიშლით ხელს. რა შეეხება საოჯახო თემატიკას? საოჯახო თემას, დაოჯახების თემა. დაოჯახების თემა გამოდის დიდი ალბათობით, დიდი პერსპექტივა, რომ გამოვიდეს თქვენი დაოჯახების თემა. საკითხი განხორციელდეს. აი ესე გამოიყურება ეს დაოჯახების ორი არკანი. ნახეთ. შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ, ვისაც უნდა დაოჯახება, ვისაც ჩაფიქრებული აქვს დაოჯახება, უახლოეს მომავალში არის პიროვნება და უნდა დაოჯახდეთ, რადგანაც არა. აი ჩემო გარგებო, დასასრულს მიუახლოვდა ჩვენი ტარო საჯარო გაშლა და ჩვენ გავშალეთ ტარო ასეთ თემაზე. ძალიან მოკლედ, კონკრეტულად, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ტარო, თქვენს ირგვლივ მყოფებს და თქვენს ჩანაფიქრს, თქვენს ჩაფიქრებულ სიტუაციას, როგორ ხედავს ტარო? გავშალეთ ტარო საჯაროდ, დავსვით შეკითხვები, მიიღეთ ინფორმაცია და გამოხატეთ ახლა თქვენი მადლიერება, თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ. იმედია, რომ მოგეწონათ ეს ინფორმაცია. თქვენ უკვე ხართ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული ამ ინფორმაციით. რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. როდის როგორ მოიქცეთ, რა სიტუაციაში როგორ, რანაირად და გახვიდეთ თუ დარჩეთ, გავიდეს თუ დატოვოთ, დაანგრიოთ თუ ააშენოთ და ასე შემდეგ. რამდენი ადამიანიც არის, იმდენი შეკითხვაა, ხო? დარჩეთ თუ არა ამა თუ იმ სიტუაციაში, წახვიდეთ თუ არა ევროპაში და ასე შემდეგ. ჩემო კარგებო, დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და კიდევ ბევრჯერ, ბევრჯერ შევხვედროდით ერთმანეთს. მინდა დაგემშვიდობოთ დროებით, მომავალ შეხვედრამდე ღვთისმფარველობა ქონოდეთ.